ლიზი შარაშენიძე, 8 წლის ვსწავლობ მე-8 საჯარო სკოლაში. მისაყვარელი საქმიანობა არის მძივები და წყობა და ხატვა. მძივებს უკვე 1 თვე ამაწყობ. უბრალოდ ზოა აღარ მაქ და აღარ ვაწყობ. გვაქვს ესეთი ძაფიან ზოა და მე იქ ფერად-ფერადი მძივები არის. მე იმ მძივებს ნელ-ნელა ვასხამ. ზოგი ნემს უკეთებს, მაგრამ მე არ უკეთებ. მძივები იყიდება მაღაზიებში და ხფაზე წყიდლავ ხოლმე. უფრო იაფი არის ჩვეულებრივ მაღაზიაში. რო ყველა ერთად რომ გითხრა, ყელ საბამებს ვაწყობ და სამაჯურებს, ბეჭდებსაც. ჩემი საყვარელი ფერი არის წითელი. მე თუ მომინდება, წითელით ვაკეთე მარტო ერთი ფერით. ოღონდ ეგ წითელი ბევრი არის. და თუ მომინდება ფერად-ფერადი, მაშინ ერთად არის ფერები. ნაცის ფერი არ მომწონს და საერთოდ არ ვიყენ. ამათ რო გავაკეთებ, მე ვყიდი მაღაზიაში ვაბარებ და მე რომ ვაბარებ მე და რომ ვაბარებ მაქვს ჩემი ფული. მე რავი ხან და ჩემი წამიყვანს ხოლმე სახატავებს მყიდულობს და მე კიდე ვყიდულობ იმათ ძუას და ძიებს. ხანდახან დედა მეხმარება და ხანდახან ჩემით ვიტვირთები და მარტო ვაკეთებ. ამ გაყიდვებიდან მქონია ყველაზე ბევრი ფული 10 ლარი. ხატვა ძალიან მიყვარს და 4 წლიდან ვხატავ. არა, გამოფენა სკოლაში მქონდა, მაგრამ ისე ჩემით მოვიძიე ხატვა. და ჩემით ხატავ. სულ ერთი არითი ვხატავ, მაგრამ საღებავით უფრო მეც ბევრს არა. უბრალო ფანქრით მომწონს ხატვა. მე კარგად ვიცი ვაზის და ხატვა. პირველად ეგვისწავლე. ტოტებიც ვისწავლე ხატვა და ყვავილებიც. ნუ ჩემთვის ყველაფრის რა ზოგიერთი ადვილია, მაგრამ უფრო ძნელი რავი, უფრო ძნელი ჯერ არ დამეხატია. მხოლოდ ერთი რამე დავხატე, გოგონა ხიძე ზის ეს და ესე წიგს კითხულობს. ეგ ძალიან მომწონს და ეგ ჩემთვის ადვილი არა, ცოტა ძნელი. ეს ჩემი საყვარელი ნახატი არის და მე ეგ ძალიან მიყვარს. გამოფენა მქონდა სკოლაში. ჩემი ნახატები წავიღე რა, მასწავლებელს ძალიან მოეწონა ჩემი ნახატული. დირექტორიც შემოვიდა და დაათვალიერა ჩვენი ნახატები. კიდევ ჩემი საქმიანობა არის ხანას ვაკეთებ ხანას. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ მასწავლებელი ძალიან კარგად მასწავლის, ისედაც კარგი მასწავლებელი მყავს და დირექტორიც კარგი დირექტორია. მასწავლებელიც კარგი მასწავლეები არიან. ჩემი საყვარელი საგანი არის ქართული, ინგლისური და ბუნება. მათემატიკა ცოტათი მიჭირს. და ჩემი საყვარელი მასწავლებელი არის ლენა დონბაძე. 4 წლიდან ვცნებობდი მაგას, რომ გამოსულიყავი ჟურნალისტი. მოგესალმებით მეგობრებო. მე ვარ ლიზი შარაშენიძე. მე მინდა რომ გითხრათ, გუშინ ბათუმში ძალიან კარგად გათავდა. ბარო ჟურნალისტი ვიყო, აი ასე ვილაპარაკებდი. ყველაზე მეტად სახში მეთამაშება ჩემი ძმა. 1 წლისაა და მაგალითად ახალწელზე ხდება 1 წლის. პატარა, მაგრამ მაინც მეთამაშება. მე ვარ თბილი, ლამაზი და მეც ვშრომობ. ჩემ შვილებს დავარქმევ 1 ნიტას, 1 ელენეს და 1 ტასოს. მე რა ჯადოსნური ჯახი მქონდეს, გადავარჩენდი ხალხს, ვინც ავადა, ვისაც ფული არ აქვს. გადავარჩენდი ძაღლებს კიდე, ვინც ქუჩაში არის. შემოვიყვანდი ჩემს სახლში, იმ ყველა ძაღლს მოულიდი, საჭმელს ვაჭმევდი და დავაძინებდი ჩემს სახლში. ხოლები ძალიან მიყვარს, მაგრამ არ მყავს სახლში. ნუ ჯერ მაგათი მოლა არ ვიცი. ხო და რომ გავიზდები, ვიქნები 16-17 წლის, მაშინ უნდა მოვიყვანა ძაღლი და მოული. სამოგზაუროდ წავიდოდი ამერიკაში, იტალიაში და საფრანგეთში. წიგნების კითხვა მიყვარს და დავიწყე 5 წლიდან. მე პირველ რიგში ვიყიდე მაუგლის წიგნი და ის ერთი თავი წავიკითხე.
და ძალიან მომეწონა. მე მაუგლის მეორე თავი წავიკითხე. დედაჩემაც მას სწავლა ზოგი რაღაცები და ჩემი მიკითხავდა მაგ მაუგლის და მე უკვე დავიზებირე. ყოველ საღამოს მიკითხავდა და ასოებს მასწავლიდა. ჩემი საყვარელი წიგნი არის მაუგლი უფრო ფიფქია და შვიდი ჯუჯა. ჩემი საყვარელი ფილმი არის ჰარი პოტერი. დიასახლისებას რაც შეხება, ნუ ეხა რომ ცუდი ვიყო, არ ვარ მაგეთი. მე არ ვარ ის ზარმაცი, არ დავალაგებ მეთქი. მე მიყვარს ძალიან დალაგება. მოხვეტვა, იატაკის გაწმინდვა მიყვარს და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით ძალიან კარგი დიასახლისი ვარ. წინა მონაწილემ დამისვა ასეთი შეკითხვა, რომელ ცნობილ ადამიანს გავიცნობთ? ჩარლი და მელიოს და დიქსი მელიოს. ეგენი არიან დები და ცნობილი ტიკტოკერები. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ესეთ შეკითხვას: რომელი სუპერძალა გინდა რომ ქონდეს? მე მაინც სპაიდერმენის ძალა მინდა რომ ქონდეს. ჩემს თაობას ვუსურებ საუკეთესოს და რავი, ნებისმიერ კარგ რამეს. მე საქართველო მიყვარს, იმიტომ რომ აქ ცხოვრობ, აქ მივლიან, აქ ვჭამ და ასე შემდეგ. ახლა და კიდევ აქ ვშრომ. თუ მოგეწონა ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ რჩეული თაობის არხი.